მოგესალმებით. ქართული ტევის მაყურებლებო, ერთგულო მაყურებლებო, შევხვდით ჩვენ ცნობილ ფორმატში საქართველო გუშინ დღეს ხვალ. მოგეხსენებათ ეს ფორმატია, რომელიც რამოდენიმე თვე არ გრძელდება, რომელიც ისტორიულ მოვლენებს ასახავს ისტორიული ადამიანებით, შესაბამისი კომპეტენციის მქონე ადამიანებით, რომლებიც ისტორიულ თემებზე ჟღერობენ. და ამ მხრივ მე ადრეც დაკვირდით, რომ მე წარგიდგენდით უზენაეს საბჭოს თვალსაჩინო ადამიანებს, ადეკვატურ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრების წესით, სამხედროლობით, მომავლის ხედვით გამოირჩევიან, ნათელი ადამიანები არიან. ერთ-ერთი სამაგალითო წარმოადგენელი, უზენაეს საბჭოს თვალსაჩინო წარმოადგენელი ბატონი აზოსი, ჩინავამი და წარგიდგინოთ. დიდი მადლობა ბატონო აზო, რომ მოგზამდით. ჩვენი გუნდის წევრია, დიდი პროექტის თანამონაწილეა, როგორც ასეთი, და მსოფლმხედველობით იზიარებს იმ იდეალებს, რომელიც ახსავს ეარე 9 აპრილი და დღევანდელობა და საერთოდ ქართული ყოფიერება და მოქალაქეობრივი მწამსერა. ახლა გარკვეულწილად დღეს უმნიშვნელოვანესი დღეებია რა, გარდა იმისა, რომ 26 მაისია 1918 წელს, რომელიც დამოუკიდებლობა გამოცხადდა, ასევე ეს არის ეროვნული გმირის მერა პოსტავას დაბადების დღე, ესეც სიმბოლურია თანხდენა, როგორც ასეთი ზვიად გამსახურდია 31 მარტი და რეფერენდუმი, მერა პოსტავას დამოუკიდებლობა დაბადების დღე. ასევე 27-ში უთვალსაჩინოესი ადამიანი, ჩვენი უახლოესი მეგობარი, თანამებრძოლი, სულ ახლახან გამოგვეცალა ხელი და ბატონი ნოდარ ნათაძე, რომლის დაბადების დღე იყო 27, ასე ვთქვათ, მაის. ანუ წელიწადნახევარია ცოტა მეტი, რაც ბატონ ნოდარმა დაგვტოვა და სხვა სამყაროში გადავიდა. აი ჩვენ გვინდა ძვირფასო მეგობრებო რა, ეს ახლა ვიმსჯელებთ ამ თემებზე და მინდა რომ ამ ორი დიდი ადამიანის თვალსაწერიდან, სიმაღლიდან, ცხოვრების წესიდან, იდეალებიდან გადავხედოთ როგორ წარსულს, ისე დღევანდელ დღეს და შეძლების დაგვარად მომავალს, იმიტომ რომ ვიცით ამ ადამიანების სამხედროლობა, აი გამჭვირვალე ადამიანი რასაც ქვია, ხო? ბატონო აზო ესეთები იყვნენ, ზედმეტად გამჭვირვალენი შეიძლება ითქვას, ანათებდნენ თავიანთი გამჭვირვალობით, აღაგზნებდნენ კარგ ადამიანებს გმირული საქციელებით, როგორც ასეთი და მოწოდებით და ამიტომ ჩვენ შევესწრებით ამ ადამიანის თვალსაწერიდან გადავხედოთ აი ამ მოვლენას. ჯერათი ორი სიტყვით მინდა თქვა, რომ ეს 26 მაისი კი მოგეხსენდება დიდი ეროვნული ნების ასე თქვა გამოხატულება იყო. სამი წელი ახლა ლოკალურად ვილაპარაკეთ რა, შევჭიდროებული დრო გვაქვს და თემატიკები ბევრი გვაქვს, ამიტომ ცოტა ესე ვილაპარაკეთ შეზღუდულად. 26 მაისს გამოცხადა უდიდესი ზეიმი, როგორც ასეთი და ხანმოკლე აღმოჩნდა სამწუხაროდ სამწლიანი ციკლი ფაქტიურად და ბოლშევიკებმა 25 თებერვალს საბჭოთა რუსეთმა დაარღვია ხელშეკრულება, საზღვრები, ყველანაირი ვალდებულებები, ცივილური და ყველანაირი და ბატონო როგორც ხო ეს ოდიდგანე, როგორც კი გეორგიევსკის ტრაქტატი დაიდო, იმ დღიდან ხელმოწერისთანავე დაიწყო ქართული სუვერენიტეტი და საქართველოს სახელმწიფო იმდეის გრევა. იყო რა თქმა უნდა ერთობლივი რაღაც ხედები, მაგრამ ძირითადად ეს იყო ქართული სახელმწიფო ყოველთვის უქმნიდა პრობლემას მათ და დღესაც უქმნის საუბედუროდ რა, ვერაფერმა ვერ შემოატრიალა. და ანუ ეს ადამიანები, ვიცავ თქვით, იყვნენ სამაგალითონი, რომლებმაც ცხოვრება გასწირეს, სიცოცხლე გასწირეს, მერა პოსტავა, რომელიც მოყვასეს გულისთვის ყველაფერს აკეთებდა, ერი რო შეკრულიყო. აი ერთი გენიალური სიტყვები აქვს მაგ ადამიანს რა, ერთი კი არა მრავალი, მაგრამ ერთაც მოვიყვანო. ჩვენ შეიძლება დამოუკიდებლობა მოვიპოვოთ, როგორც ასეთი, მაგრამ თავისუფალი თუ არ ვიქნით,
ძალიან გაგუჭირდებაო და იმ დამოუკიდებლობასაც ეჭქოს დავაყენებთო და შემდგომ ეს გადაიტანა ადამიანის სულიერ სამყაროსთან ურთიერთობაში ერთმანეთთან მისასულელ ასე ვთქვათ გზებზე, საშუალებებზე, მეთოდებზე და ცხოვრებაზე და ესეც თუ ვერ გავაკეთეთო, მაშინ განგება ესეთ მაგალეთს მოგვიწყებსო, განსაცდელსო, რომ ბნელოთახში ერთმანეთის ზევნა მოგვინდება. ყველას კარგად ახსოვთ და აგვიხდა კიდევაც ეს, იმიტომ რომ გამოვაცხადეთ დამოუკიდებლობა, შემდგომ აღვადგინეთ ესა წყვეტის შედეგად და ამის შედეგად უკვე დაიწყო სამოქალაქო დაპირისპირება და ეს შინაგანი თავისუფლება და ეს იურიდიული ასე ვთქვათ დეკლარაცია დამოუკიდებლობაზე ვერ მონახა ერთმანეთი, ხო, დაირუა ეს ურთიერთკავშირი და მოხდა საშინელება. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ ეს ყველაფერი გამოვასწოროთ და დღევანდელების გასაგონადაც მინდა ვთქვა განსაკუთრებით, როდესაც დაპირისპირება საკმაოდ ეს ძმიად ამაში ბოლოსკენ ვილაპარაკებთ, გონებას მოუხმოს უყურამ და კონსტიტუციის ფარგლებში ჩაჯდეს და მიბაძოს იმ დიად ადამიანებს და იმ ისტორიულ მონაპოვარს, რომელსაც ჩვენ აღმოჩნდით. ასევე ბატონო და ნათაძეს თანამებრძოლი იყავი თქვენ ბატონო აზორ და მინდა თქვენს შეეხოთ რა თქმა უნდა ამ თემებს და აი ამ თვალსაწიერიდან და აი ამ სტანდარტებიდან ალბათ უფრო ადვილი იქნება ეს მოვლენები რომ გავაშვოთ თქვენ. ბატონო მაგნობთ. ბატონი მერაბი ჩვენ თაობის ახალგაზრდებისთვის და უფროს თაობის ადამიანებისთვისაც ლეგენდარული პიროვნება იყო. ისიც ვიცოდით რომ არსებობდა, იყო გადასახლებაში, მე ბრუნდა და ეს დაემთხვა პერიოდს, როცა საბჭოთა კავშირი იშლება და ეროვნულ გამოცხადებული მოძრაობა ამბობის გზაზეა. ამბობის გზაზეა 80-იანი წლების მეორე ნახევრის შუა წლები და ბატონი მერაბი ამ პროცესში ჩაერთო, ცოტა ისე თქვამი, ამ პროცესის ხელმძღვანელი და ლიდერი. და გამოვიდა თუ არა ციხიდან, სიდაში იჯდა ბოლოს. პირდაპირ, ხო, პირდაპირ ბრძოლისველზე. პირდაპირ ბრძოლისველზე ჩაერთო. აღმოჩნდა. მე ბატონი მერაბი ფიზიკურად ნახე და გამიცანი, ხალიძგასთან ცნობილი მომავალი იყო აფხაზეთში პრობლემებთან დაკავშირებული. 17 ქართველი რო დახოცე აფხაზზე. დიახ, იქ ბატონი მერაბი იყო აი ამ სახალხო მასის, რომელიც იდგა ხალიძგის პირას, სახალხო მასის აურჩეველი, მაგრამ უპირობოდ ლიდერი. რომელსაც ასე ვთქვათ ლეგიტიმაცია არჭირდებოდა. არჭირდებოდა. მე ესე სიტყვა კანონი იყო, მისი შესწე კანონი. კი ბატონო, კი ბატონო, მინახავს გაბრაზებული, მინახავს იქ. კი. გაბრაზებული მინახავს იმედიანი და კარხასიაძე და ამის შემდეგ ბევრგან ეროვნული მოძრაობის პროცესების ხელმძღვანელი და მთავარი ფიგურა წარმართველი ძალა იყო ყველა თბილისში იყო თუ რეგიონებში. ხო. აი ერთგვარად აი რო შეხედავდი ბატონ მერაბს, თითქოს ეს იყო აი საუკუნეების განმავლობაში დაგროვილი ეროვნული ენერგიის გამოხატულება. საუს ენერგიით მის სიტყვებშიც, ორატორულ გამოსვლებშიც ეს იგრძნობა. სანამ ჩექარებ, ხო ხარ საქართველოს უდიდესი ენერგეტიკა. რა საგულველია. გასაგრულია. ბატონ ნოდარს რაც შეეხება, ბატონ ნოდარი გამცანი, როცა სახალხო ფრონტი დაარსდა, ეს იყო მასობრივი ორგანიზაცია საქართველოს შექმნილი მასობრივი ორგანიზაცია, გახსოვთ თქვენ. მაშინ ძალიან დიდ კომუნისტების დასასრულს და ახალი ეპოქის დასაწყისში. შეიქმნა რუსთავის საზოგადოება, მერე სახალხო ფრონტი შეიქმნა, და ბატონ ნოდარი როგორც მოღვაწე გამოჩნდა საზოგადო ასპარეზზე როგორც პოლიტიკოსის შეუდრეკელი და კეთილსინდისიერი და სამშობლოსთვის არასტანდარტული ამავდროულად მისი პროგნოზირება შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ ის ყველა სფეროში სადაც კი იყო, იყო გამოჩენილი და ასე ვთქვათ თვალსაჩინო მოღვაწე. ეს არის რუსთველოლოგია, ეს არის იმ დროს კომუნისტების დროს
თქვათ, რენესანსის პრობლემა საქართველოს სამეცნიერო დისერტაცია იყო მისი კარგი მეცნიერი, კარგი ენათმეცნიერი, კავკასიური ენების მცოდნე, ქართველური ენების მცოდნე, თავსველი, რავი, რადარა არ, მაგრამ ის იყო ძალიან უმრავლო ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერს ასე ვთქვათ, არ იყენებდა იმისთვის, რომ აიმე როგორი ვარ და ასე ვთქვათ, რეკლამისთვის ამდენი არანაირად. გამდენი გაგებით. ერეკით ანტირეკლამეს ის იყო. და ბოლოს ამ ყველაფრის მე პარლამენტში უზენაეს საბჭოში ერთად საქმიანობა ზოგჯერ იყო ჩვენს აი ბოლო პერიოდის ისტორიაში ჰქონდა პირველი ქართული ფრაქცია. საპარლამენტო ფრაქცია და ფრაქცია მაშინ მიიჩნეოდა როგორც რაღაცა მეაბოხური თითქოს. ვეთქოთ ფრაქციის წევრი ვარ. ასოციაცია იწოდა რაღაც ესეთ. შეშფოთებასავე. გვალი მაგიდის ერთი ძალიან კაი ისე იყო დეპუტატი იყო აფხაზეთიდან შემოდის დარბაზში. რაღაცა შეშფოთებულია რა იყო მეთქი და აკო კარათან უკითხესო ვინახარ უთხარიო გვალი მაგიდის ფრაქციიდან ვარ. ეს ფრაქციიდან ყოფილიყო და რაღაც დისკომფორტი და ბატონ ნოდარის აი თავგანწირულობა და თავდადებულობა განსაკუთრებით გამოჩნდა აფხაზეთის ომის დროს. ომში. ცხინვალის რეგიონში ომის დროს ის წარმოშობით ჩირაქართლიდან იყო. ის წინაპრები ბლები იყვნენ, ძალიან ცნობილი ადამიანები იყვნენ და ის იყო თავდაუზოგავი. როცა აფხაზეთში ისაც მოხდა ეს პროცესი დაიწყო, ბატონ ნოდარი დაუფიქრებლად წავიდა. ასაკოვანი კაცი თავის თანამოაზრეებთან ერთად ყველა ყველგან სადაც კი სირთული იყო ყველგან იყო უკაცრავად და ერთ სამში ჩავერთობით ქვენესთან მარტოთ მე და ბატონი გივი ლომინაძე აფხაზეთში რაღაცა მინისტრე ველ უკვე დაწებულია ომე და ძერე ვითარებაში ვართ უკვე და მითხრა გივიმა რომ ჩამოდის თბილისიდან რაღაც თვითმფრინავი ჩამოფრენდება და გარკვეული რაოდენობის მეომრები ჩამოდიანო და დავხვდეთო და წავედი და დავხვდეთო გაიყო თუ არა ეს თვითგამოსი პირველი ლევან მესხი გამოვიდა ჩვენი მეგობარი და ბატონი ნოდარ ნართაძე და თავისი რაღაც ეს მართლაც რაღაც ჩვენი ტივით გუბი ქონდა და იმხელა ხალესი იმხელა იმედი და ოპტიმიზმი შემოიტანა მარტო თავისებით გაგრაში სოხუმში ყველგან სულ წინაპრობზე კაცო იარაღით ხელში და რამდენიმე დღე როგორც რიგიტი ადამიანი რამდენიმე დღე დაგარკვეულ ვინ გაარჩევს მაგ ნიჭიერი ხარ თარგრელი ხარ დიდი ოჯახიშვილი ხარ მისე ბაბუას დამოუკიდებლობის აქტზე ჰქონდა ხელი ბაბუასაც ბაბუის მასაც მამამისი უდიდესი ფსიქოლოგი მეცნიერი უდიდესი თვითონ დიდი მეცნიერი და ნუ საერთოდ რა ისე გენეტიკური ესე იყო რა კომბინაცია უდიდესი ბატონ ზუიაძეც იგივე ხარ ლეგენდები იყო ბატონ ზუიაძე იმიტომ რომ ჯერეთი კონსტანტინე გამსახურდიას ვაჟი და მერე 50-იანი წლების მეორე ნახევრიდან არა ოფიციალურ გამოცემებში, არალეგალურ გამოცემებში ისე და საზოგადოებაში როცა ამ თაობის ადამიანებს ხვდებოდი, ხშირად მოისმენდი ბატონ ზვიაძე ლეგენდარულ ცნობებს. ესე იგი, ადამიანები, რომლებმაც ეს იდეა, რომელიც არასდროს არ ჩამუდარა, გამოაფხიზლეს ეს იდეა, გააღორძინეს. გააღორძინეს ეს იდეა და მინალული ეს მოძრაობა კომუნისტურ ეპოქაში ძალიან რთული იყო. და მაღალ სოფლიო სტანდარტებზე აიყვანეს ეს თვა განსხვავდება ისე კი არა პროვინციულ დონეზე მაღალ სტანდარტებზე ამიტომაც ახლა მე მაგალითისთვის თქვით ბატონ ზვიაძე ბატონ მერაბზე ბატონ ნოდარზე საქართველოს ძალიან მეორე ადამიანი იყო რომელსაც ერისთვის ქვეყნისთვის გაუკეთებია ის რაც შეეძლო ყველას არ შეუძლია თქვათ იყოს ბატონი ტყემალაძე სოფლიო რეკორდი დაამყაროს ხო აჰა, შტანგის. კი ბატონო, ხო ზოგი კომსომოლ წელაშია, ზოგი სუმუ წელაშია, ზოგი ზემძინე წელაშია, მაგრამ ყველა აკეთებს იმას, რისი გაკეთებაც შეუძლია, ბატონო. დიახ, აი ამ პიროვნებებმა ვიზიც ვილაპარაკეთ და ბევრმა იმაც ვიზიც ვილაპარაკეთ. საქართველოში იმ პროცესებს, რომელიც შემდო გავითარდა და რომელსაც მოყვა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის ანდერა ყველაფერი მიიტანეს ბევრმა სიცოცხლე ბევრმა გადასახლებით ტანჯვით ოჯახის გრევით შვილის დაკარგვით და ასე შემდეგ ვერაფერს აი ამით შეიძლება წვილი ძალიან ბევრი უჩინარი ადამიანიცაა ბატონო რა თქმა უნდა ჩვენს არქივებში სიძველეს საცავებში დაცულია ცნობა იმ ადამიანებზე რომლებიც საქართველოს ემსახურებოდნენ და რომლებიც
ინდროინდელი კაგების არქივებში დაცული მასალების მიხედვით შორეულ აღმოსავლეთში ემსხვერპლნენ საბჭოურ რეჟიმს და მათი ამ უჩინარი ადამიანების ზოგი სრულიად უსახელოდ გარდაცვლილი ადამიანების დამსახურება ისო საქართველოს სახელმწიფო ჩამოყალიბდა როგორც სახელმწიფო და დამოუკიდებელი სახელმწიფო გახდა. კი ბატონო, და მე ეცეთ ესე თქვამი და რო თქვენ კარგად აღნიშნეთ ეს არა მარტო ეს ეპოქა შექმნეს მათ, არამედ დიდად განსაზღვრეს ასე ვთქვათ სოფხედულობის ვექტორი. დღევანდელი დღე, ხვალინდელი დღე, ეს ჩვენი გადაცემა სწორედ მაგას ეს გუშინდელი, დღევანდელი და ხვალინდელი დღე, როდესაც დიადი მაგალითებით არის გაჟღენტილი დიდი იდეებით არის დატვირთული, დახუნძლული, როგორც ასეთი და ეს არის როდესაც შეკრული და დარგული დროთა კავშირი, როდესაც გადალახულია, როგორც ასე და ერთმთლიანია რა ეს ერი რა. ერთმთლიანი როდეს არის? როდესაც დიად ისტორიულ ამოცანებს შეასრულებს, ხო? როდესაც დამოუკიდებლობას აღადგენს, გეოპოლიტიკური ლიდერი იქნება, სოფხედულობრივი ორიენტირების განსაზღვრავ, იდეალებს განსაზღვრავს, ეს ადამიანები ვინ ჩამოთვალეთ, სწორედ ესეთები არიან და ეს მეცაც ვიტყვი რა, ამასაც ამბობთ ხოლმე და მე მგონი არ გვეშლება რა. კომპასიც კი არიან დღევანდელი ასე ვთქვათ ადამიანები. კი, ახლა თქვი ერთს გეტყვით. ესე იგი ეს მემკვიდრეობითობა ეროვნული ხელისუფლებელი მოძრაობის მემკვიდრეობა არასოდეს გაცხოთილა. აი 18-26 მაისს როცა დამოუკიდებლობა გამოაცხადა საქართველოს ეროვნულმა საბჭომ, ეროვნულ საბჭოს ერთ-ერთმა წევრმა თაწმინდაზე აირბინა და ილია ჭავჭავაძეს მიულოცა, დიმიტრი ყიფიანს მიულოცა, იაკობო იქ მო იქ ანუ ახსნოდა თქვენი ნება და თქვენი სურვილი და თქვენი იდეალი. ეს ამ უცხოტობის მთელი მე-19 საუკუნე იყო ბრძოლა ამისთვის, აი ჩვენი თავი თვითონ გვეყუდნე ილიასეული ფორმულა ილიამდე და ილიას შემდგომ მოღვაწეებსაც ჰქონდათ ფორმულის სახით და იდეის სახით, რომელსაც ემსახურებოდნენ. ზოგი განათლების სფეროში, ზოგი პირდაპირი გაგებით ეროვნულ პატრიოტული ორგანიზაციის შექმნაში. თედოს სახოკიას აქვს ასეთი პასაჟი. თედოს წინაპრები ხვდლები სოხუმს ახურობდნენ აფხაზეთში. და წელს მოგონებებში, რომ სოხუმში როცა იქიზდებოდა, როცა მეეტყლეს ველოდებოდითო, თუ რუსი მეეტყლე გამიჩერებდაო, არ ჩავდებოდით მაგისტრატში. ქართული პარტია შექმნეს მაშინ. ახლა ეს დამოკიდებულებას აღნიშნავთ, რომ ხაზოს ვაქვს. ქართული პარტია შექმნეს და ამ პარტიის ერთ-ერთი ლიდერი იყო შემდგომ წმინდა ამბროსი კათალიკოსი. და ძალიან ბევრი ქართული მოღვაწე ვინც მოღვაწეობდა. ასე რომ ეს მემკვიდრეობითობა, ეს მემკვიდრეობითობა ჩვენმა წინაპრებმა იცოდნენ, რომ ეს მემკვიდრეობა უნდა გადაცემულიყო ეს თაობებს. თაობებს, როგორც აი ძლევსანი სპორტსმენი გადაცემს ერთი მეორეს. ახლა ოლიმპიადა იქნება ახლა და არც მომდება ეს 4 ის რომ ერმესო. ეს ანუ ეს დროშას რო გადასახ პირველი მეორეს მეორე მესამეს მესამე მეორე და ფინიშზე უნდა გახვიდეს. ეს არის ძალიან ესეთი განცდა, შეიძლება განცდა. მე ხართ ერთ ჩანაწერს წავიკითხავ. 18-26 მაისს როცა საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა და ასეთი ფაქტი მოხდა. ერთ-ერთმა თავდადებულმა ქართველმა აბსოლუტურად უჩინარმა ისტორიის ფურცლებს არ შემორჩა. ქართველმა რომელმაც იღვაწა ამ საქმისთვის თან ბაბამისის სათავეს, რომელიც ასევე ამ საქმისთვის იბრძოდა და გარდაიცვალა 25 მაისს წინადღეს. ასეთ რამ მიაწერა. მონობაში ტანჯულო მამა, შენი ნატრო აღსრულდა, საქართველო გათავისუფლდა. დავით კაპანაძე 1918 წლის 25 მაისი. წერ ხაშურის რაიონის სოფელი აზვის. ჩვენმა ხაშურელმა მეგობრებმა ჩამოწერინეს ეს. ესე იგი ეს სიმბოლური რაღაცა. სიმბოლურია, ესე იგი შილმა მამას მიახარა, ჩაზახა რა. ო, ჩაზახა, მიახარა რომ ერთი დღით ადრე გარდაცვლილ მამას რომ აღსრულდა მისი სურვილი და ოცნება და საქართველოს გაიმართა. ესეც ხო გახსენდებათ, რომ ზუიად გამსახურდია, რომ ეს მიუძღვა დამოუკიდებლობა გარდაცვლილ სურვილს. ანუ მე რა პოსტავან კიდე გრანდიოზული სიტყვა თქვა. მე მგონი საქართველოს ისტორიაში ეს გავსი რაღაცა გორგასლას და იმას თუ თქვა. ო, დიდებული წამი რო, დიდებული წამი, სადაც გაერთიანდა მთელი საქართველო. იმ ქვეყნეური, ამ ქვეყნეური და
აი ამ დღევანდელ დღეში ასე თქვა შტამ განაპირობა. ახლა მინდა თქვენ ეს ნიმით დაუბრუნდე ძალიან მნიშვნელოვან თემებს, რახან თქვენ შეეხეთ ამ თემას ბატონო ანზორ, მე მინდა შევეხო, აი ბატონო ნოდარი ვახსენეთ 26 მაისზე მერაკოს თავაზე. მე მინდა გავხსენო ძალიან და იმიტომ რომ პირდაპირ მე დღევანდელ დღეზე მინდა გავხსენოთ რა. ეს არის 1990 წლის 26 მაისი. პარიში ჩავიდა ქართული დელეგაცია, ახალგაზრდები და ვინც პოლიტიკაში უკვე ფეხადგმულები იყვნენ ეროვნული მოძრაობიდან და ბატონი ნოდარ ნათაძე იყო ეს გახდით და დელეგაცია იყო რა. არაპარტიული, არამედ ესეთი ქართული დელეგაცია ბატონ ეროვნული მოძრაობის ბატალიონი შეიძლება ითქვას ასეც კი და შეხვედრები ჰქონდა დიასპორასთან და აი დაუვიწყარი დღეები იყო ჩემთვის უბედნიერესი პარიზში ესეთ ვითარებაში. ეს არის რაღაც როლან გაროსის სტარდება ჩოგურთის ესა და მსოფლიო ჩემპიონატი 90-ის იწყება იტალიაში და ეტა 26 მაისი და იცათვის თომო და შეხვედრები ბატონ დაუვიწყარი იყო გიორგი წერეთელთან გაცნობა ძალიან დიდი ადამიანის დიდი მეცნიერის რომელიც ბოლონდე სიცოცხლეს ამოსულქვამდე ქართულ იდეას ემსახურებოდა ასაც შინაგანი თავისუფლება რასაც ქვია და საერთოდ მოუსყიდველობა და უკომპრომისობა და კიდევ ასევე განსაკუთრებით დააღნიშნო ზეინაბ ედია ქალბატონი სალომეს დედა როგორც ასეთი მაშინ მოხდა ჩვენი გაცნობა და დედობრივი ზრუნველობით გვივლიდა და ზრუნავდა ჩვენზე ეს ორი კვირა გასტანა დიადმა დღეებმა და ასევე ქალბატონი სალომეს ძმა ზურაბიც რომელიც გადადება მაშინაც გავიცანი და ეს სულ ჩვენთან იყო რა და გამოწყვეტებული და მოახლოებული იყო ეს არჩევნები მოგესალმებით 26 ოქტომბერს იყო და მოხდა ამ ინფორმაციების ასე თქვა გაცვლა გამოცვლა და შემდგომ ასე თქვა კიდევ მეორე დიდი ესენი პრობლემები მაშინაც იყო გარკვეული ფრაქციები თქვენ აღნიშნეთ თვითონ იმ სათვისტომოში ძალიან გარკვეულად და ძალიან ესე გავიცანით ერთმანეთი რა და შემდგომ როდესაც დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ როგორც ასეთი ჩამოგზავნა ქალბატონი ზეინაბი მახსოვს რაღაც სვანეთში რაღაც ესეთი მოგზაურობა ჰქონდა დელეგაციას, ქართული დელეგაციას, დაუვიწყარი დღეები იყო სვანეთის მავალებაში რაღაც ეკლესიაზე იყო, დაუვიწყარი რაღაც და რამოდენიმე დღეს ლახო და შემდგომ ჩაუძავდა და მაშინ სალომესთან შეხება და ესენი არ ჰქონია. გეზოთენგეს აი რამე სოჯერ არის ხოლმე გაიჟერებს საქართველოს ემიგრანტულ მთავრობას, ხმაშორის რამდენიმე დეპუტატმაც თქვა და მაგალითად რაოდენობის პირმა თქვა, რომ აი ისინი გაიქცნენ აქედან, რაღაც ქონება გაზიდეს, რომ ასე ვთქვათ საქართველოს ინტერესებს უღანატეს თითქოს. ამას დღეს ვამბობ. ეს ხალხი იყო საქართველოსთვის თავგადადებული ხალხი. იქ იყო ფრაქციულობაც, იყო პარტიულობაც, იყო, მაგრამ ყველას უყვარდა ეს ქვეყანა. ექვთიმე თაყაშვილზე როგორ უნდა თქვა, რომ ის აქედან გაიქცა და იქაც ის საქართველოსთვის ზრუნავდა. სხვათაშორის, როცა არამედ ზრუნავდა, არამედ მოღვაწეობდა. ექვთიმე თაყაშვილზე როცა საუბრობენ იქ, რატომღაც არ საუბრობენ იმაზე, რომ ის იყო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე. როცა მას ამ განზეულის მონოპატრონობა დაევალა, ეს დაავალა სახელმწიფო. ეს მომ პირველადაც შეასრულა და ძალიან ბევრი ქართველი მოვაწე, ვინც იქ აქედან იძულებული გახდა წასულიყო, წავიდა არა იმიტომ რომ თავშესაფარზე ეძებდა მარტო, იქ წავიდა რომ პროგრესული ევროპისთვის და პროგრესული მსოფლიოსთვის ეცნობებინა. ისინი ფიქრობდნენ რომ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ გამარჯვებულ სახელმწიფოებს დაარწმუნებდნენ რომ რუსეთისგან ოკუპირებული საქართველო უკანონო დოკუპირებული საქართველო არის თავისი ფარველობის ქვეშ აეყვანა. დახმარების ღირსია. საქართველოს 21 წლის დეკემბერში საქართველოში როცა კომუნისტურმა ხელისუფლებამ გამოაცხადა რომ ჩვენ არჩევნებამდე ჩავატაროთ საბჭოური არჩევნები, საქართველოს შემოვიდა ხელმოწერე.
სოციალურ სასწავლებელ დოკუმენტებს გამოცემული არ არის 10000-ობით ხელმოწერა. აჰა. საპროტესტო. 10000-ობით ხელმოწერა და ვინ აწერს ეს? აჰა. ისინი მიმართავენ სოციალურ მოწინავე ხალხებს, ფრანგულად და ქართულად და ტექსტი. და ხელს აწერს კონსტანტინე გამსახურდია. გალაკტიო ტაბიძე. აჰა. აი გალაკტიო ტაბიძე როგორც რომელიც არის 21 წლის დეკემბერია. აჰა. 21 უკვე ოპერატორია. კი ბატონო, სერგი მაგალათია, უცხოური თითქოს ისტორიკოსი. კი. შალომ უცუბიძე. კი. და საქართველოს ყველა კუთხიდან. საქართველოს ყველა კუთხიდან ეს კეთებოდა არაოფიციალურად. თი ტექსტის სულისკვეთება რა იყო საქართველოს დაიპყრო რუსეთის არმიებმა ზეწერია და მოწინავე მსოფლიოს თხოვე რომ ეს ჯარი გაიყვანონ და როცა ჯარი დგას საერთ ჯარის დგომის პირობებში არჩევნების ჩატარება შეუძლებელია. ამიტომ ეს ამად გასაგონათაც მინდა თქვა რაღაც მაგდაგვარეს იმედი რო აქვთ. ხო და აი ეს რომ სახალხო სულისკვეთება იყო? დე ქართული ხალხის სულისკვეთება იყო? ეს ამას ახლა მткиცება არ უნდა. აქ ჩვენმა ხალხმა, ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა სახელმწიფომ მიბრძოლა როგორ შეეძლო, რანაირადაც შეეძლო. პატარები, ახალგაზრდები, აი იმკრებს მოწაფეები, სამხედრო სასწავლებლის მოწაფეები, სახალხო გვარდიელები, უბრალოდ მოხალისეები შეეწირდნენ ამ სხვებს. პარლამენტის კედელზე 9 აპრილის ქუჩის ხარეს არის წარწერა იმ დროს დაღუპულებს. არის ცოტა 20-მდე ადამიანია და გაცილებით მეტია დაღუპული და გაცილებით მეტი სახელი არ ვიცით. უყვალოდ გამქრალია. უჩინარი უსახელო გმირების, მაგრამ ისინი ამ სახელმწიფოს თავიანთ სიცოცხლეს დაუღაბებდნენ და ამიტომაც არის მათიცონდა პატივსაცემი და მათი იდეებია პატივსაცემი რომ ეს იდეები გაგზავნეს. არჩენ პატეოსანაც მოსვენებას რო არ მისცეს, მაგრამ სასურველია. ეხსიერება. მათი სისხლი, მათი სიცოცხლე საქართველოს მომავლის და განვითარების სამსახურია. სამსახურს შეეწირა და ამიტომაც საქართველოს სახელმწიფო და მომავალმა თავრობამაც ეს უნდა დააფასოს, რომ ჩვენ სახელმწიფო იყოს გერსეული და ეს სისხლი, რომელიც დაიყარა ამ სახელმწიფოსთვის არ იყოს ამაოდ დაბალი. ახლა მე რა მინდოდა თქვენებს ესე კარგად აღნიშნეთ და ახლა პედაგოგ რევადოს გზას უნდა გადავიდეთ, იმიტომ რომ თორე უსასრულო შეგვიძლია თქვენ. შეიძლება კეთილია 26 მაისის მიღების პროცედურაზე. როგორ დაამოკლებთ? მოკლედ, კი ბატონო. ესე იგი, პირველი მსოფლიო ომი თავდება. დე. და რუსეთი ამბოში. ესე იგი, რუსეთში რევოლუციური პროცესებია, ბოლშევიკური განათლება და დროებით თავრობა ამდროს კერენსკის თავრობა. ხო, ამდროს რუსეთში საშინაო პრობლემები გაჩნდა, ამით გერმანელებმა ისარგებლეს და რუსები გამარცხეს და ტერიტორიები წართვეს და ინდროდელ პარადოქსალურია ბატონო აზო ანტანტეს წევრი იყო რუსეთი და გერმანიას ეომებოდა მთელი ანტანტა და რუსეთის ფაქტიურად ანტანტეს წევრი იყო და რუსეთმა წააგო გერმანიასთან და დანაშენ ანტანტასთან და დამარცხდა გერმანია. ო პარადოქსია. გერმანიის მოკავშირე იყო თურქეთი და თურქეთი ჯარი შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე ან ბორჯომთან და გურიაში მესხეთში ამ დროს საქართველოს ეროვნული ხელისუფლება ოფიციალურად არჩეული ხელისუფლება არ ყავს. 17 წელს როცა რუსეთში ბოლშევიკური განაწილება მოხდა, საქართველოს ყოველგვარი კავშირი გაწყვიტა რუსეთთან და რუსეთმაც. აქ მოიწვიეს ეროვნული ყრილობა. აი, იმდროინდელი ქართველი მოღვაწეების შორს შეტანობაზე ხელისუფლება არ არის. არის აქ ოზაკომი, ამიერკავკასიის სეიმი, გარდამავალი ხელისუფლება. ქართული საზოგადოებრივი ორგანო საზოგადოებრივი პოლიტიკური პარტიების, ეკლესიის, ეროვნული უცხოელებათა წარმომადგენლობითი ორგანოა. ისე სამას წარმომადგენლობითი ორგანოს სახე, თუმცა არჩევნები არ ჩატარებულა. და აი ამ ორგანოებით ვირთა მერე საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის გამოცხადება 18 წლის მაისში. 18 წლის მაისში საქართველოს დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ, გარანტი და საქართველოს დამოუკიდებლობის სტიმულატორი იყო გერმანიის სახელმწიფო, რომელიც ჯერ დამარცხებული არ იყო. 18 წლის შემოდგომაზე როცა გერმანია უკვე დამარცხებულთა შორის არის და ვერსალის საზავო ხელშეკრულებით ის დამარცხებული სახელმწიფოა და შეზღუდული დაუწეს და ამ დროს უკვე საქართველოს თავის მოკავშირე არ ყავს და საქართველოს საგარეო პოლიტიკური ასე ვთქვათ ვექტორი იცვლება არა რუსეთისკენ, იცვლება სხვა ევროპული სახელმწიფოსკენ.
უკავშირ ჩვენი დიპლომატები უკავშირდებიან ინგლისელებს, იტალიელებს და ცდილობენ მათი დახმარებით სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა შეინარჩუნონ. ესე იგი, იმ დროს ამბროს ახალა ესტერელი თუნდაც დაგვეცა. კი ბატონო, კი ბატონო. თუნდაც განწერული იმეს ეს არის ხმაში. მაგრამ ეს არის განწირული სულისკვეთება, არ არის საძრახის საცილი. არანაირად, პირიქით. ეს არის მაგალითი. მაგალითი იმისა, რომ შესაძლოა შენობა შეეწირო, მაგრამ აგეთებისაც საქმეს, რომელიც მაგალითია სხვებისთვის. და აი ამ პროცესში, რასაც საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებელი სახელმწიფო შექმნა, ქვია იმათ, ვინც თავი გასწირა, იმათ, ვინც ვერ გასწირა, ვინც იქ დარჩა თუ აქ დარჩა, ყველამ თავის სული შეიტანა. ყველამ თავის სული შეიტანა. დაასრულეთ. ახლა მინდა ესეთ ისევ ბატონო ბარნოცად ეს იმას რომ დაუბრუნდე, მე ეს აქამდე ღია და დეტალებში არ მეთქვას, მაგრამ ახლა თან ჩემი მეგობრების თხოვნით ვასრულებ ამას, თორემ მეც არ ვაპირებდი პირდაპირ ამოთ. მე მინდა ახსენო ორი წლის წინადელი შეხვედრა ბატონ ნოდართან, ინტენსიური ურთიერთობები ჰქონდა, ხო ადამიანი ესეთ მომარეობაში იყო და ხანდახან გადაადგილებას ხანდახან უჭირდა, მაგრამ თქვა ძალიან ხშირად სტუმრობდით და ძალიან ხშირად, ძალიან ხშირად ვიყავი და მირეკავდა და მოდი ხშირად ხშირად და რა ვიცი, განსაკუთრებით იმ დღეებში, პანდემიის დღეებში მახსოვს, რომ მოუბრუნდებოდი სახლში მერეკა და მოასარი თუ არა და რაღაც ამ დონეს ურთიერთობები ჰქონდა და ეს კაშხალი რო შენდებოდა, რა ქვია, რო შეაჩერეს ხუდონ ხელს ეგ ხუდონ ხელს, ხო? ხუდონ ხელს, რო აქცია რო იმართებოდა ბოლოს ამითხა, რომ მაქანა ვიშოვო, ახლა მეტაშენო ჩავიდეთო და აქციას ჩაუდგეთო სათავეში ამ ხარდაჭერი გავო, იმას რომ შევაჩეროთ ეს ბარბაროსული რაღაცა. აი ამ დონეზე იყო კაც და რამოდენიმე ხანში მოხდა ჩემი ინიციატივით, მე ბატონი ნოდარ ნათაძე და ბატონი თემო ჯავია, ეს მე და რა დაგვიდას ხოლოს გასტორის სახით არის ყველაფერი. ერთი გარდაცვლილია, მეორე ცოცხალია და კიდე სხვა. საქართველოს პარლამენტი აფხაზეთს უზენაეს საპროს თავმჯდომარე ვესპუბრეთ ხალბატონ სალომე ზურაბიშვილს და ეგრე უთხარეთ, მეთქი საქართველოს ისტორიაში მეთქი ახლა ყველას დამფუძნებლები ვარ და მიგვია მონაწილეობა და ერთადერთი კაცია, ვინც გადადგა თავისი თანამდებობიდან. კი თემურჯავია, დანარჩენი ან ეს როლი ძალიან გამასაკრა ან საომარპირობებში ჩაატარა არჩევნებში, ან უბედურება, ან სამოქალაქო დაპირისპირების ფონზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და დაიწერა ესეთი. ცოტა იუმორით უთხარი და გაიგო ესე. ახლა ჩვენ ეს რა იყო და მოკლედ გეტყვით რა. ჩვენ შევთავაზეთ ესეთი მოდელი, ხო? რომ ეს ორი წლის წინ ცოტა სხვა ვითარება იყო, მაგრამ მაშინ შევთავაზეთ, ჩვენ საქართველო უნდა იყოს გამოსავალი აი ამ პირობებში. ვართ კრიზისში, საკმაოდ ესეთი კრიზისია უკვე და სალომე თითქმის ოპოზიციაში გადადის, აპირებს ყოველ შემთხვევაში რაღაც ესეთ ვითარებაშია, ემიჯნება უკვე ოცნების პოლიტიკას და ჩვენ შევთავაზეთ ესეთი მოდელი. კარგი იქნება თუ მისი ინიციატივით გაჟღერდება ეს, იმიტომ რომ უზენაეს საბჭოს მნიშვნელოვანი ბირთვი, მარტო ჩვენ არა ვართ, ასე ვთქვათ, რომ იცოდეს მან ამოდენიმე ათეული ადამიანი უჭერდა ამას, არ სამიდიას, რომლის თანახმადაც უნდა ჩატარდეს გარდამავალი, ასე ვთქვათ, არჩევნები რა და მოვიყვანე ჩვენი უზენაეს საბჭოს საბედისტერო შესონა. მიუხედავად იმისა, ინიციატორები ჩვენ ვიყავით, ტრადიციონალის კავშირი ქარტია, თხოვეთ, ვიარ განსაკუთრებას, რომ ჩაეტარებინა ვადამდელი გარდამავალი, ვადამდელი არჩევნები, გარდამავალი არ იყო, გარდამავალი მანამდე იყო. პერიოდი რო გამოცხადდა, გახსოვთ, დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან. მაშინ ვერ გარისკა. დღეს რო ვფიქრობ, არ ვიცი რატო ვერ გარისკა, რაღაც საიტნოჩი იყო, სხვას გაუწია ანგარიში და სხვები არ მიდა მაგ ადამიანებზე ლაპარაკი დეტალურად, ვიცი ვინ იყო ამ იდეის დაბლოკავი, ამ შემთხვევაში თავში ვიკავებ შეგნებულად და მიხვდება საზოგადოება ამას, რატო ვიკავებ თავს
ან ფაქტია რომ არ შედგა. ამას უყვები რა და მეთქი ეს იყო გრანდიოზული ადამიანი რომელთან შედარებით სხვა პოლიტიკური მოღვაწეები ზუსტად გამსახურდია მართლობაში მასთან სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით მიახლოება გაუჭირდება, ხო? იმიტომ რომ თავისი დამოუკიდებლობა რეფერენდუმები ცალკე დამოუკიდ ცალკე აფხაზეთის სამაჩაბლოს იმის გაუქმება და ასე შემდეგ რა მთელი რიგი ესენი იყო და მაგრამ ამის მიუხედავად მოხდა ესეთი საბედისო რომ თქვი შესრულდა და უარ გავიმეორებდა რაღაც როგორც ერთ-ერთი თხოვთმეთქი თქვენ და კოალიციურ მთავრობაზე, დროები მთავრობაზე, ტექნიკურ მთავრობაზე იყო ლაპარაკი და უთხარით, რომ აქ პარტიული შეჯიბრება ამ ეტაპზე არ გამოვა, ასეთ ვარიანტი გამორიცხულია, იმიტომ რომ ესეთი დაპირისპირება, ესეთი ისინი წავა რა. რომ ვერ გაერკვევა მაგალითად, ახლა რითი ჯობია მაგალითად სიტყვაზე ვთქვათ, ლაზიკის პროექტი, ანაკრის პროექტი, ახლა ხო დაუშვათ, ხო, ეს ხო განხილვის თემა, ეს ხო პოლიტიკური საკითხი, ეს ხო რეფერენდუმზე უნდა გავიდეს, რეფერენდუმზე რო გავიდეს, კანონი რეფერენდუმის შესახებ უნდა ამოქმედდეს ფაქტო გაგებით და უნივერსალური გაგებით. მსგავსი თემები არის პრივატიზაციის თემები, ისინი სასაზღვრო საკითხია, თვითმმართველობის თემები, დეცენტრალიზაცია. ეს ამ ვითარებაში რო ვერ გამოჩნდება, მე მაშინ აჭამდა და ახლა კიდე უფრო აქტუალურია. მაშინ ეცეთ რამე პასუხა, ესეც თქვა ჩვენ მეგობარო, ნუ ესეც მეკო, რომ უმჯობესე ხო არ ექნება, რომ ეს არასამთავრობოების გეთქვა თუ მე ცოტა გამეკვირდა, არა მარტო მე რა, ეგ და მეთქი თქვენ იმიტომ მოგმართავთ მეთქი, რომ ბერკეტები თქვენ გაგაჩნიათ სახელ თორე არგო თანაზრახველები რომ ხავს, მეთქი ესეც გითხარით, დამფუძნებლებია ეს ხალხი, არასამთავრობოებზე ბევრად მაღლამდგომი სტატუსით, შინაარსით და გაკეთებული საქმეებით, სხვათა შორის, ყველას გასაგონად მინდა თქვა და თქვენ იმიტომ მოგვართავთ ამის ბერკეტი და მე ამის შემდეგ კიდე იყო მსგავთემებზე ლაპარაკი რა და გააკეთა რაღაც თავისებური პაუზა ბატონო ხაზო დაიჭირა და შემდგომ რა ამ პაუზამ რა თან ეკონომიური ესენიც მიეწოდა ძალიან გლობალური და ეს ზე სახელმწიფოებრივი რა და ეს იქნა დატოვებული იქ და მიწოდებული და ასე შემდეგ და ჩვენ ანუ აღჭურვილი მივედით იქ სარიერი ხელობით არ მეცულ ვართ და შემდგომში კიდე ერთი შეხვედრა იყო, მე მგონი თქვენ ზანდებოდეთ, მანდ უკვე მე რო მოგვიწია შარშა თუ გულახსოთ, იქ იყო ეს თემა შემდგომ უკვე მე და ბატონმა პაატა ყოვა შემა ჩემო ახლო მეგობარმა ეს თემა კიდე უფრო გავახსენეთ, იმიტომ რომ თითქმის ერთი წელი გავიდა და უთხარით რომ რაღაც პაუზა გასაგებია პოლიტიკაში, აუცილებელია პაუზა და გარკვეულწილად დროს ვერ გაასწრებ, ხო? ეს ვიად გასახურდია ტრაგედია რაში იყო ეს დიდ მოთამაშეებს ასე თქვა, უსწრებდა სოფხედელობით, აზარტით და რაღაც სოფხედელობრივი იდეალები და როდესაც დიდ მოთამაშეებს უსწრებ ეს დაუჟელი არჩება ხოლმე სამწუხაროდ პატარა ქვეყნის წარმომადგენლებზე ლაპარაკი და ამის გახსენება მოხდა რა აი ამ პაუზის როგორც ასეთი და შეხსენება და მაშინაც რაღაც გარკვეული შემდგომ ბოლოზეც რო ვიყავით ახლა იქაც იქაც იყო ამ თემაზე რაღაც ლაპარაკი და ესევე 9 აპრილს და 26 მაისის ურთიერთმიმართებაზე და ამ თემებზე და დღეს გუშინ რაც გამოვიდა ეს კალბატონი და რაც ათქვა, ხო? ფაქტიურად ამ თემის ანარეკლი იყო. ამის შესახებ ჩემი ინტერვიუებიც არსებობს, ჩემი გამოსვლებიც არსებობს, როგორც ასეთი. თუნდაც აი ამ სტუდიაში რა, რამდენჯერმე პაატა კოღუაშვილმა კიდე ორჯერ კავკასიაში მეგონე თქვენ უსმენეთ ამ თემაზე ილაპარაკა გარდამავალ პარლამენტზე, სადაც კიდე ვიმეორება, არ იქნება სოფხედული პარტიული ასე თქვა შეჯიბრი, რომელიც აუცილებელია. კიდე ვიმეორებ, მაგრამ ამ პირობებში არ ხდება როგორც ასეთი, ამიტომ ეს უნდა დაკომპლექტდეს სულ სხვა წესით, სულ სხვა კრიტერიუმებით ეს პარლამენტი. წინააღმდეგ შემთხვევაში კიდე რაღაც ესეთი აბსურდული თეატრი შეიქმნება, საიდანაც გამოსვლა ძალიან გაგვიჭირდება და ამაზე არის ჩვენი რაღაკული რეცეპტები, ჩვენ მივესალმები სულისკვეთებას ევროპული ქარტიისადმი, მის
დამოკიდებულება შეერთებას აი თუნდაც აი ამ გარდამავალი არხსენებია გუშინ თუ ააკვირდეთ, მაგრამ შინაარსი პროცესში გარდამავალი ეს არ შეიძლება იყოს 4-წლიანი და 5-წლიანი თუ მოუგვარებელი კარ. მოკლე პარლამენტი. მოკლე ძალიან, მაქსიმუმ წელიწადნახევარი 2 წლის ვადაში, ეს არის კონსტიტუციური ესენი არ დაიერგეს. რაგებს კონდათ რევოლუციის დროს ასეთი. დიახ, მოკლე ესენი კონდათ რა, იმიტომ რომ თვითონ ხედავდნენ ეგენი რომ აქ შეუძლებელია რა, ფართო მასშტაბიანი ასე ვქო კომპლექსურ თემებს მან ვერ გადაწყვეტა პარტიულ დონეზე. ზეთო და საქართველოს თუ ახლა საპარლამენტო ქვეყანა თუ არის და ამ მოდელს თუ იზიარებ და კონსტიტუციურად თუ დაკანონებულია, მაშინ ვალდებული ხარ ამას ხო და იმასაც და მანამდე კიდე ამ პარლამენტზე მე პირადო ვამბობ, რომ ეს ზირითადად მაინც უფრო აი იურისტები და ემით უნდა იყოს დაკომპლექტებული რა, რომლებიც განსაზღვრავენ ფუნდამენტალურ საკითხებს და რომლებიც თამაშის წესები შემდგომი პარლამენტის იქნება აუცილებელი და მაგარის გასაწევი. განსაკუთრებით მე და ხაზგასმით აღნიშნო რა ორი თემა განსაკუთრებით, აი ლუსტრაციის კანონი და რეფერენდუმის თემატიკა. ნუ აი ეს თემა არის აი ეს გადაულახავი რუბიკონი ჩვენთვის. ეს თუ ვერ გადავლაგეთ, ეს თუ არ დავალაგეთ, სხვა სტრატეგიულ თემებს ჩვენ ვერ შევეხებით. მინდა წარმატება უსურო ამ ადამიანებს. ეროვნული თანხმობა მინდა უსურო ახალგაზრდებს, კიდე განსაკუთრებით აღიჭურონ აი ამ მასალებით, აი ამ სოფხედულობით, ამ იდეალებით, ესე რომ იდეალმა ადამიანი არ გაჭრიტოს და პირიქით იდეალმა გაუნათოს გზა მათ გამარჯვებისაკენ და ეს იყოს ერთი საერთო სახალხო მონაპოვარი. მინდა თქვენი პოზიცია სახალხო. ბატონ თენგიზ, ახლა ამ თუ ვითარებაში ძალიან რთული ვითარება. ძალიან რთული. აი ამ თუ ვითარებაში თუ რაიმე შეიძლება გაგიხარდეს ადამიანს? დიახ. ეს არის გაგიხარდეს, გაგახაროთ არა იმას. ო, ახალგაზრდა თაობის გამოჩენა. ხა რამდენი ვულკანი, ცუნამი რა ვიცი. პარლამენტის წინ მდგარ ახალგაზრდებს რომ შეხედე ზოგი ჩემი დამოწაფარი წარმოშ და ზოგი ახლობლიშვილია, ოჯახებით მოდიან, სამ კლასები, თანაკლასელები, თანაკურსელები. აი ისეთი დახვეწილები, ისეთი კარგები, ახლა ყველა ასეთი არ არის და ერთი, მაგრამ ძირითადად ერთი შეკეთება ასეთია. ბოდის გიხდიან რაღაცისთვის, ცდილობენ თქვა რომ შეხედავენ და საკმაოდი ხარ რაღაცნაირად მოწიწება აქვთ. ეს მიმართ და ამავე დროს როცა საუბრობენ რა, ნეტო პარლამენტში იყოს ასეთი კონსტიტუციური ფართოდ. ვამბობ. ახლა ვითარებაში ახალგაზრდების აი ეს გამონათება ჩემთვის არის იმედის ნაპერწკალი, რომ აი ეს ვითარება შეიცვლება და საქართველოში პოლიტიკური ასე ვთქვათ პლურალიზმი იქნება ჩვეულებრივი და პოლიტიკური კულტურა ამაღლდება. ეს ახალგაზრდა თაობა შეუძლია ჩვენ ახლა რაც შეგვეძლო, რაც ვიცოდით, ის გავაკეთეთ, ისე მოიქეცით და ზადები წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღნა. ესე გვიგულია. ამავე დროს ეს პოლიტიკური დაპირისპირებულობა, რაც ქვეყანაში შედა პოლიტიკურ გულისხმობს, არის უსაზღვრო. ამის ასე ვთქვათ წინაპირობა თითქოს არ უნდა იყოს. წინაპირობა თითქოს არ უნდა იყოს. ორივე ასე ვთქვათ ორივე მხარე. თუ შეიძლება ასე ვთქვა, ორივე მხარე, თუმცა ორი მხარე არ არის, აქ არის სხვა ჯგუფია, სხვა პარტიაა, მაგრამ პირობითად ვამბობ ორივე მხარე ხელისუფლება და ხელისუფლებასთან დაკავშირებული პარტიები და ჯგუფები ზესფიცულობენ საქართველოს. ხო, მასია დეკლარირებული ასია. ამოცანები, თქო, ხელისუფლებაც ამბობს, რომ ევროპული კურსი მაქვს და ამ დაამწეს იქნები. მაგრამ სიტყვით ერთია და ახლა საქმე გვაინტერესებს ჩვენ და არა სიტყვები და უგლიორობა. ის რაც აქ შეიქმნა, უპირველესად არის ხელისუფლების პრობლემა. პასუხისგებლობა. პასუხისგებლობის საკითხია. სამწუხაროდ მე რომ აკვირდები ამ პროცესს, ხელისუფლებას არ აქვს გააზრებული ის, რომ ის პასუხისმგებელია საკუთარ მოქმედებაზეც და იმ ადამიანებზეც, ვინც მისი მომხრეები არ არიან. ხა მასინათ პარლამენტის თავმჯდომარე გამოვიდა ხა აბსოლუტურად შეუფერებელი ტერმინით და ითვლის, აი აცხადებს, რომ ქუძე კაცი უნდა გამოცხადდეს. ხა ქუძე კაცს ჩვენთან ეძახდნენ ომში. ომში, მხოლოდ ამშვენებდნენ ომში. როცა საგარეო მტერს ებრძოდნენ, აქ ამ ქუძეკას ვისთვის, ვის წინააღმდეგ მოუწოდებ? ეს საქართველოს პარლამენტი არის სახალხო ორგანო, ჩვენ საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ,
ხალხის არჩეული ორგანოა, ხალხმა ძალაუფლება გადასცა დეპუტატებს, რომ მათ ქვეყანას ხელმძღვანელობდნენ გარკვეულ ვადაში. და აი ამ ორგანოს წევრი, ამ ორგანოს ხელმძღვანელი მოუწოდეს მოქალაქეთა ერთობას, ბატონო აზრს სამოქალაქო დაპირისპირებისკენ ბიძგია რა, პირდაპირ სახელმწიფო დაარქვა. ამ დროს ხელისუფლება არ უნდა ითვლიდეს ადამიანებს იმის და ამის მიხედვით, ესე იგი მე უფრო მეტი მომხრეყავს კონტრაქციები, ახალს ხელისუფლება არ უნდა აკეთებს. და მეორეც პოლიტიკური ოპოზიციაც უნდა იყოს კონსტრუქციული და რაღაც საკითხებზე უნდა შევჯერდე. თუ ეს ვერ ხერხდება, არის რასაც ხედავთ. დღეს ახ ამბილით უსმენდი კომიტეტის სტომას. რამდენიმე წუთი მქონდა დრო და სტომის წამყვანი პრეზიდენტის წარმომადგენელს, რომელიც გამოდის სიტყვით, მე მაინცდამაინც არ მომეწონა ახალ რაღაც ნაწილში, მაგრამ ეუბნება, რომ თქვენ ახედან ვერ გახვალთ მანამ სანამ როგორ შეიძლება იურისტი საკანონმდებლო ორგანოში თანამდებობის პირი ვინმეს ვერ გახვალთ რა პატიმარია იჭერ გასუზა შეუძლია უპასუხო შეუძლია ამის საკუთარ შვილსაც არ უნდა უნდა რასაკვირველია ახლა ეს პოლიტიკური დაპირისპირება იმდენად ზამხასეს ხასიათს ღებულობს რომ პრაქტიკულად ქვეყანა გამოსავალს ვერ ხედავს საქართველოს სახელმწიფო ხელისუფლება მოახერხა ის რომ თელი სოფლიო რომელიც მისი მოკავშირეა გადაიქცია დაიპირისპირა და ტრულ ბანაკებმა შერაც გადაიპირა ესე დაიპირისპირა და ამ დროს მოკავშირე ვინ არის არჩას რა მოკავშირე ის ქვეყანა რომელმაც სახელმწიფოებრიობა დააუფლა მე-19 საუკუნის დასაწყისში მოკავშირე ის ქვეყანა ილე ჭავჭავაძეს აქ ლექსი ასეთი იანიჩარი ახლა იანიჩრები და რაკადან დაوره თურქეთის ჯარში მომსახურები რა ეს ახლა იმ დროს როცა ეს ლექსი დაეწერა 61 წელს იანიჩრების პრობლემა არის და ეს იყო რუსეთისადმი მიმართული ეს ქართველი ახალგაზრდები ჯარში იუნკერთა სკოლაში სწავლობდნენ და ეუბნება თამდება ეს ლექსი შენ რა არის მომსახურე შენს დამრუპელ ჩრდილოეთზე რა უნდა ეთქვა დიდ ილიას ამაზე მეტი რომელსაც არ დაწერილი 61 როცა სტუდენტი როცა ამთავრებდა სწავლას და 21 წელი აი აქ დაუპული ქართველი ჯარისკაცები იგივე წმინდა ამბროს ხელაია მანამდე დიმიტრი ყიფიანი რუსეთის იმპერიის კინის იარაღი მოხვდა თავში და ამას ემსხვერპლა ასე რომ სადესტურად და მომი არჩევანი ფაქტობრივად არ აქვს 9 აპრილის ტრაგედია. იგივე საქართველოს დამოუკიდებლობის წინააღმდეგ აქ სახელმწიფო გადატრიალება და რუსული ასე ვთქვათ როლი ამ პროცესში უდიდესია. და ეს სახელმწიფო ჩვენი მოკავშირე არ არის. ვერანაირად ვერ იქნება. ხო, ჩვენი მეზობელი კია, მაგრამ ცუდი მეზობელია. მეზობელი რომელსაც თავის ტერიტორიის უმეტეს ნაწილი ათვისებული არაა და ჩვენს ბიძაცვალზე უჭირავს თვალი. ამიტომ ხელისუფლებამ ეს უნდა გამოკვეთოს. თუ ამას ის ვერ მოახერხებს, ბუნებრივია დაპირისპირება იქნება. სამწუხაროდ, ჩვენთან ხელისუფლებას ცდილობს დაამკვიდროს ახალ კრეზიტში ამთავრებს დაამკვიდროს აზრი, რომ მისი მოწინააღმდეგე არის ნაციონალური მოძრაობა და შექმნა ტერმინი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. ამ დროს მე გამოსავალს არ შეხედავ, ძველმა ბერძნებმა იცოდნენ ეს. ართენში ირჩევდნენ კარგებს და ირჩევდნენ ცუდებსაც. ცუდებს ერთდროულად. კი ბატონო, ცუდებს რო ირჩევდნენ, მათ გარკვეული ხნით ასვენებდნენ. ამას პოლიტიკური ოსტრაგიზმი ქვია. კი ბატონო. ოსტრაგონი ერქვა ფილას, რომელზეც წერდნენ ცუდების სახელს. და მათ არ ქონდათ 5 წლის, 10 წლის განმავლობაში პოლიტიკაში მონაწილეობის უფლება. მე რო ამის საშუალება მქონდეს, იგივეს დანერგავდით აქაც. იგივეს დანერგავდით და ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ მოძრაობასაც ცოტა ხნით დავასრულებდი პოლიტიკური ჭიდაობისგან. აჰა, დროებითი ასე ვთქვა, რა იზოლაცია ქვია, პოლიტიკური იზოლაცია. კი ბატონო, წითელი ბარათი ცოტა ხნით. ცოტა ხნით, როგორ. კი ბატონო, დიდი მადლობა. საქართველოს სული მოეთქვა პოლიტიკურადაც და ყველანაირადაც და
ჯანსაღზარზე დაბრუნდა. დიდი მადლობა. მე დასასრულს მე და ქვეყანას კეთილ დღეობა უსრო ამ კრიზისიდან გამოსვა უსრო დაუყოვნებლივი იქნა ეს ბავშვები განთავისუფლები, როდესაც ხვევი სადისტურად არიან, აცემები ისინი არ არიან, ძალოვნები პასუხისმგებლობაში და ეს ბავშვები დაკავებულები, ეს ახლა ნონსენსია, ამას საზოგადოება ვერ შეეგუება, როგორც ასეთი და მე ჰელსინკის კავშირიდან ვარ წარმოშობილი, იქიდან მოსული და როგორც ადამიანთა უფლების დამცველი იგივე ირაკლი დოკვაძესაც მე და გამოვეხმიანა, რომელიც ციხეშია კიდევ და მინდა სოლიდარობა გამოუცხადო იმ ბავშვებს, იმ ადამიანებს და კეთილ დღეობა უსურო, კეთილ გონიერება უსურო ყველა იმ ადამიანს, ვიზეც ქვეყნის ბედი არის დამოკიდებული. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა ბატონო ვაზოს და ჩვენ ერთ კვირაში კიდევ შევხვდებით ერთმანეთს, მადლობა.